გუნდის მოთხოვნებიდან გამომდინარე, მაგალითად, რა ვიღოთ სარასენსი გუნდი, რომელიც თქვა არის ინგლისის საუკეთესო გუნდი. და როცა იწყება 6 ერი და ახლობით გუნდის 30-40% ეცლება ხელიდან, იმიტომ რომ იყავთ ნაკრებში. ამას გამოეცალა თავის საუკეთესო მოთამაშეები და ის 6 კვირა თუ რაც არის 6 ერის განმავლობაში. გუნდის მიზანი აქვს, რომ რაც შეიძლება ნაკლები თამაში წააგოს, იმიტომ რომ ფიზიკურად საუკეთესო მოთამაშეები არ ყავს გუნდში. აქედან გამომდინარე, მისთვის თავარია, რომ მიზანი აქვს, რომ მოხდეს პლეი-ოფში. თავიდან რომ მე პლეი-ოფში თქვა უკვე უბრუნდება საუკეთესო მოთამაშეები და შენ თუ ახლა თქვა დაგეგმე ზუსტად იმ პერიოდში როცა არ ყავს ნახევარი გუნდი რომ მოგება გინდა ყველა თამაშის არ გამოვა ამიტომ ეს უნდა კარგად გაწერვა შენი გეგმა ხო მარტივად ხო თქვა იმიტომ რომ თუ ვერ იქნები ამ ფორმის პიკში აქედან გამომდინარე რაზე უნდა გავამოხლოთ ჩვენ ყურადღება რა გვინდა რომ მეტნაკლებად შევინარჩუნოთ სეზონისთვის სასურველი ოპტიმალური ფორმა ამისთვის ზუსტად ასე რომ წოდებული ტეიპერი, ანუ წყნის დოზების თანდათანობით შემცირება. იყო დატვირთვა მაღალი, მე სად მოვაკლო, რა დოზით მოვაკლო და რამდენი მოვაკლო, რომ გუნდი მყავდეს მე ჩემთვის საჭირო ფორმაში. იმიტომ რომ დაგროვილი დაღლილობის და სტრესის შემცირება არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ სეზონის მანძილზე. თუ დამიგროვდა მე 3-4 თამაში ზედიზედ მიყოლებით, მე გუნდში ჭირდება რაღაც გარკვეული სახის განტვირთვა. რა დოზით უნდა შეუმცირო მე ამათ. ეს დატვირთვა რომ მათ მოახერხონ თავის დასვენება და მე სასურველ ფორმასთან ახლო ყოფნა. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს აისახება მათ სათამაშო ფორმაზე, რამდენად კარგად მიიჯებიან მოედანზე. ამიტომ ახლა რა არის ეს ტეიპერი, ანუ სათამაშო დატვირთვის შემცირება. არსებობს რამდენიმე მოდელი, ერთი არის ერთოდებული ხაზოვანი დატვირთვა, ხაზოვანი შემცირება, ანუ ნელ-ნელა ვამცირებ, თქვა მე გაწერილი მაქვს ორკვირიანი გეგმა მეტი, როცა დატვირთვას საერთო ჯამში ვამცირებ. მეორე მოდელი არის ერთოდებული საფეხურის სებური შემცირება, როცა მოცულობის შემცირება ხდება მყისიერად, ანუ თვითონზე თუ მქონდა რა ვიცი 5 ვარჯიში კვირაში ჩამოვიყვანო 3-ზე, ან 2-ზე, ან 50% დაახლოებით შევამცირო. საერთო სავარჯიშო დატვირთვა, ოღონდ ინტენსივურად უნდა შევინარჩუნო. და არსებობს ეგრეთ წოდებული ორფაზიანი შემცირება, როცა ვთქვათ ნელ-ნელა მცირდება და საბოლოო ჯამში ეს ორკვირიანი ეგრეთ წოდებული ტეიპერი ამბობს რომ სადღაც 40%-დან 60%-მდე უნდა შევამცირო მე ჩემი ეს საერთო დატვირთვა რომ გუნდმა მიიღოს ის საშუალო აქვია სასურველი დასვენების პერიოდი. ამას ხანდაკაში თქვენ მეკითხოთ თუ გაქვთ. თუ გასაგებია ყველაფერი. კარგი. და ახლა ამაზე მოსაღრა შევხედეთ მოკლედ. დასკვნა რა არის ახლა ამ პერიოდზეც ის. გვაძლევს იმ საშუალებას რომ კარგად დავგეგმოთ ეს ჩვენი გეგმა, როდის რა დავაკეთოთ, მე არჩეული სტრატეგია უნდა იყოს აუცილებელი დაფუძნებული ათლეტების შესაძლებლობებზე, მათ შეზღუდვებზე, რა და რა დოზით შეუძლიათ მათ რომ ეს გავაკეთონ, გვჭირდება ინტენსივობის მოცულობის და სპორტის სპეციფიური წყნის მანიპულაცია და სხვადასხვა საწმელი ფაქტორების ინტეგრაცია, ანუ რაც სად და როგორ მიგვიყვანს. ეს არის მოკლედ პერიოდიზაცია, თუ გინახავთ და შევისვენოთ და მე შევეხებით უშუალოდ უკვე ვარჯიშების დაგეგმვას, თუ რა და როგორ გავაკეთოთ. აი გავაგრძელოთ, აბა ახლა ამას 2-ოდე სლაიდი დაგვრჩა პერიოდიზაციის და მე გადავალთ უკვე დაგეგმვაზე ვარჯიშს. აი მორ ხაზს ხედავთ, ხო ერთი არის თქვათ ეს ეგრეთ წოდებული ხაზოვანი პერიოდიზაციის გეგმა, ეს მეორე არის წითელი არის ეგრეთ წოდებული კონჯუგეით, ანუ შეერთებული პერიოდიზაციის, როცა თქვათ დატვირთვის მოცულობა იკლებს ან იმატებს სიტუაციიდან გამომდინარე. ანუ ეს პირველი მოდელი რამდენად შეიძლება თქვათ მოერგოს გუნდის სათამაშო სეზონს. რომელი უფრო თქვათ უკეთესი ვარიანტი იქნება თქვათ ჩვენთვის. ეს ერთ ხაზზე სიარული თუ ალბათ მეორე, იმიტომ რომ თამაშებიდან გამომდინარე თქვათ რა ხდება და როგორ სეზონში რა მდგომარეობა იმის მიხედვით რა და როგორ უნდა გავაკეთოთ. ამიტომ ეს ხაზოვანი მოდელები თქვათ ამ გუნდის სათამაშო მომზადების გუნდურ სისტემებში უფრო რთული გამოსაყენებელია. შეიძლება ნაკრებში ან რაღაც ესეთ სპორტში უფრო ადვილი იყოს, იმიტომ რომ იქ თქვათ როცა იცი რომ ტურნირი გააქვს, რავი 4-5 თვის მერე და ის გრძელდება სულ 2-3 დღე, უფრო მარტივი გასართმევი იყოს თავი, მაგრამ როცა გუნდის სეზონი გრძელდება უფრო დიდ ხანს, ამიტომ თქვათ უფრო მოსახერხებელი შეიძლება იყოს უფრო მოსახერხებელი შეიძლება იყოს, თქვათ დაგეგმა იმის თუ სად მჭირდება რომ მივყოთ ფორმის პიკში, რას უნდა მივაქციო ყურადღება და ასე შემდეგ. ამიტომ ასე ვთქვათ ეს ლურჯი ხაზი უფრო შეიძლება ჩვენთვის ახლო იყოს ჩვენ გეგმასთან ვიდრე თქვათ ყოველ სწორ ხაზოვნად სიარული. აი ამებს აღარ შევეხები. ორი სიტყვას ვიტყვი პერიოდიზაციაზე მოვჩები. თუ გაგიათ ეგეთი ტერმინი ტაქტიკური პერიოდიზაცია.
არსებობს ეგეთი მიმდინარეობა, განსაკუთრებით ფეხბურთშია გავრცელებული, ცალკე საუბრის თემა ეს. თუ გინდა ცალკე შეგვიძლია მაგ სემინარზე გავაკეთოთ, მე მაგაზე სემინარი დაახლოებით 30 წლის წინ მოიგონა არის ეგეთი ვიტორ ფარდე, პორტუგალიელი მეცნიერი მწვრთნელია, რომელმაც მოიგონა ეს ტაქტიკური პერიოდიზაცია და მორგებული არის ზუსტად სათამაშო სახეობებზე, განსაკუთრებით ფეხბურთშია ძალიან აქტუალური, ძალიან ბევრი მწვრთნელი იყენებს ფეხბურთში ამას და ამ ბოლო წლებში ედი ჯონსმა ცადა რომ გადმოეტანა რაგბიში. ანუ ინგლისის ნაკრებიც თავის წვრთნებს აწყობს ამ ტაქტიკური პერიოდიზაციის მოდელის მიხედვით, როცა თქვა მათი ამოსავალი წერტილი არის. ის ციკლი რაც თამაში ხდება, ანუ დაცვა, შეტევა და შეტევიდან გადასვლა დაცვაში, დაცვიდან გადასვლა შეტევაში. ელიფონტი შეს ერთადერთია, ის შეგაპარაკე თუ ეებში შვილი თამაშია. ერთ თამაშს ეკრა. არა, მოსამზადე მთლიან სეზონზე. სეზონის განმავლობაში მათი ყველაფერი ემსახურება თამაშის სპეციფიკას, თამაშთან თამაშამდე ვის თამაშებენ იმის მიხედვით აქვს გაწყობილი მთელი თავისი კალენდარი. ხო, აი თქვა ფინტვიტოს ფეხბურთში როცა კვირაში მოუწევს ორი თამაში, მაგიდან გამომდინარე მასზე აქვს გაწყობილი მთელი სისტემა. მოკლედ ის მთავარი ამოსავალი წერტილი არის იმისთვის, რა ხდება თამაში და მე ის თამაშის სპეციფიკის გადმოტანა ზუსტად წნაში. ნამორგებული ამ თამაშის ელემენტებზე და აქვთ გარკვეული სქემები, რომ თქვა როდის როგორ უნდა გააკეთონ ერთი კვირა, თქვა რასაგრაზე აქცევ, რასაქცევენ ყურადღებას, მეორე კვირა რას და ასე შემდეგ. ედი ჯონსმა ცადა მაგის გადმოტანა რაგბიში, რაღაც ნაკრები წარმატებით, თქვა და საბოლოო ჯამში ცალკე ფიზიკას აღარ აკეთებენ, ყველაფერი ინტეგრირებულია ამ წვნაში. მოკლედ ეს რაც შეეხება ამ ტაქტიკურ პერიოდიზაციას. თუ ცალკე გაინტერესებთ, შეგვიძლია მაგაზე ცალკე ჩავარტყოთ სემინარი. ცალკე ოღონდ სხვა დროს და ეს ამას ვერ შევხედეთ, იმიტომ რომ ბევრ დროს წაგვართმევს. საბოლოო ჯამში თქვა ეს კარგად მანიპულირდება ზუსტად იმაში რაც უნდათ და თქვა პრინციპები აქვთ თამაშიდან გამომდინარე საწვრთნელი 4 პრინციპიდან გამომდინარე აგებულია მათი ეს ყველაფერი სავარჯიშო გეგმები, ციკლები და ასე შემდეგ. კაი, ამას ახლა დავანებოთ თავი. ერთი რაღაცას გეტყვით კიდე თქვა ამ ზოგად ფილოსოფიაზე, როგორ დავგეგმოთ ჩვენი საწვრთნელი ციკლები, იქნება ეს სეზონის წინ თუ სეზონის განმავლობაში. არსებობს ეგეთი ფილოსოფია, მაღალი და დაბალი ინტენსივობის ვარჯიშები. ეს რას ნიშნავს? თუ კი ერთი დღე იყო მაღალი ინტენსივობის დატვირთვა, მეორე დღე სასურველიანა, ასე თქვა, აუცილებელია იყოს დაბალი ინტენსივობის, იმიტომ რომ თუ ატლეტი სპორტსმენი დაიღალა ერთ დღეს ძალიან, მეორე დღეს მას სჭირდება დაბალი ინტენსივობის დატვირთვა, რომ მისმა სხეულმა თავი გაართვას ამ დატვირთვას და მოახერხოს რეგენერირება უკვე შემდეგი მაღალი ინტენსივობის დღისთვის. თქვა სიტყვაზე თუ ორშაბათი იყო მაღალი ინტენსივობის დატვირთვა, სამშაბათი სასურველი რა იყოს უფრო დაბალი ინტენსივობის ვარჯიში, ოთხშაბათი ისევ თუ არის მაღალი ინტენსივობა, ხუთშაბათი უნდა იყოს ისევ დაბალი ინტენსივობა და პარასკევს ისევ შეიძლება კონდეს მაღალი ინტენსივობა. ეს გააჩნია რა პერიოდში ვარ, თუ არ არის თქვა სათამაშო, ხო, თუ არის მოსამზადებელი პერიოდი. რატო? იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ყველაფერი უკავშირდება სხეულის მიერ გამომუშავებულ, თქვათ, ენერგიაზე თუ ნერვულ აღზრდებას და ასე შემდეგ. ანუ მაქსიმალური და ოპერაციული გამოეცრა აქ, ასე ვთქვათ, გამომუშავება სხეულს. ცენტრალური ნერვული სისტემის სტრესი როგორია, როგორ ართმევს თავს, რაც უფრო მაღალი ინტენსივობის დატვირთვა, მით მეტად იღლება ნერვული სისტემა. აქედან გამომდინარე, მას სჭირდება აუცილებლად დასვენება და დასვენება თქვა უნდა იყოს უფრო იმ დაბალი ინტენსივობის დღეზე. ან საერთოდ უნდა დაისვენო, ან თუ ვარჯიში გაქვს უნდა იყოს დაბალი ინტენსივობის დატვირთვა, რომ სხეულმა მოახერხოს აღგენა. მაგრამ თუ დაეწყო ერთმანეთს ეს მაღალი ინტენსივობის დატვირთვები, შესაბამისად სხეული მე ვეღარ ართმევს თავს, ამიტომ გადაიტვირთება. ამიტომ უნდა ამასაც სჭირდება კარგი მენეჯმენტი, რომ კარგად გავართვა თავი ამ ჩვენს ყოველკვირეულ დაგეგმვას, რომ რა დოზით დავტვირთოთ ათლეტები. ზუსტად ამიტომ შეიძლება ის მონიტორინგი რაც აღარ ვილაპარაკეთ, რა მდგომარეობაშია ესა თუ ის ათლეტი, საერთო სურათი როგორია გუნდური და სად მოვუმატოთ ან მოუკლოთ. ამას უმავენ ეგრეთ წოდებული RPE-ის, ანუ rate of perceived exertion, ანუ თუ როგორ დაიღალა ადამიანი, თქვათ ვარჯიში თუ ქონა 1 საათი და დაღლილობის სკალა არის 1-დან 10-მდე, თუ ვიღაც ათლეტი დაიღალა ამ 1 საათში 10-ზე, ანუ მას დაუგროვდა სიტყვაზე 60 სამრავლებენ ამ 10-ზე ან რა რიცხვიც მოგცა, იმას და გვაძლევს ეს სავარჯიშო ერთეულის და მას რა ქვია, რაოდენობას, ანუ შეიძლება იყოს 600 სავარჯიშო ერთეული მოცულობა, რაც თქვათ ამ ვარჯიშზე მიიღო ათლეტმა და ეს თუ დაგროვდა და კვირაში გამოვიდა, რა ვიცი 4000-5000 შეიძლება ძალიან ბევრი იყოს, ამიტომ ზუსტად ამასაც ითვლიან მონიტორინგის მეშვეობით თუ რა დოზით დაიღალა ადამიანი. და ამის მეშვეობითაც ხდება მის კონტროლი, თუ რამხელა მოცულობის სამუშაოა ჩატარებული გუნდთან საშუალო ათლეტს. ეხლა რაც შეეხება უკვე
გუნდური სპორტებისათვის დაგეგმვას და ასე შემდეგ, როგორ დავგეგმოთ ჩვენი ყოველდღიური ვარჯიშები ან ყოველკვირეული ვარჯიშები. ამას შევეხეთ უკვე ამ პიკის ფორმაში ყოფნის დრო რამდენი ხანია და როგორც თქვი სეზონი გრძელდება უფრო მეტ ხანს, აქედან გამომდინარე გვჭირდება ჩვენ რაღაც გარკვეული ვარჯიშების სტრუქტურიზება. ეგრე არის ეგრეთ წოდებული ზოგადი ფიზიკური დატვირთვა და გვჭირდება სპეციფიური ფიზიკური დატვირთვა, რომელიც სპორტის შესაბამისობაში იქნება. ანუ ეს ორი ტერმინი შესაბამისად განსხვავდება ერთმანეთთან, აქედან გამომდინარე უკვე ჩვენ გვჭირდება რომ ფორმა შევინარჩუნოთ სეზონის მანძილზე 30-35 კვირის მანძილზე, ეს ორი დატვირთვა უნდა იყოს კარგად განსაზღვრული, თქვა. ჩვენ რა გვჭირდება ზოგადი ფიზიკური დატვირთვა თუ სპეციფიური სპორტის სპეციფიური ფიზიკური დატვირთვა. ამიტომ ამ ორი სპეციფიკის მეშვეობით შეგვიძლია ჩვენ ეს ჩვენი სათამაშო ფორმა მეტნაკლებად მივსადაგოთ იმ სეზონს, რაშიც მუშაობთ. ზუსტად აქ შემოდის ეგრეთ წოდებული პერიოდიზაციის არატრადიციული მიდგომები, იმიტომ რომ რადგანაც სეზონი გრძელდება 35-40 კვირა, ამაში უნდა ჩავსვათ ეს ჩვენი სამუშაო გეგმაც. ეს წუთს. იმიტომ რომ რა გვჭირდება წარმატებული დაგეგმისათვის ეს არის. სხვაობის გათვალისწინება სათამაშო სახეობებსა და ინდივიდუალურ სახეობებს შორის. მე გუნდური ათლეტის საქმეა, გუნდური სპორტის ათლეტების სპეციფიკა, ინდივიდუალური სპორტების ათლეტებისგან რა განსხვავება ამ ყველაფერს შორის, როგორ გავმიჯნოთ ეს განსხვავებები, რას უფრო მეტი ყურადღება მივაქციოთ, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ათლეტების გაწვრთნა და სწავლებადობა. თამაშის ცოდნა და ფიზიკური გამძლეობა. ჭირდება ყველაფერი, ხო, მაგრამ რა დოზით უნდა იყოს ეს თამაშის ცოდნაზე მუშაობა, რა დოზით უნდა იყოს ფიზიკურ გამძლეობაზე მუშაობა, როდის რას მივაქციოთ ყურადღება, როგორ დავგეგმოთ ეს ყველაფერი. თორე როცა თამაშების მოგებაზე ვართ ორიენტირებული, რა დრო ეთმობა სწავლა განვითარებას და რა დრო ეთმობა მოგების საჭიროებებზე მუშაობას. რა არის ჩვენთვის ოქროს შუალედი, რომელი უფრო მნიშვნელოვანია. თქვა მე თუ მოგებაზე ვარ ორიენტირებული, მჭირდება უშუალოდ ყოველ თამაშის მოგება თუ რაღაც გარკვეული დრო მაქვს იმისთვის, რომ ათლეტების განვითარებაზეც ვიმუშაო. სად არის ჩემთვის პრიორიტეტი, რას უფრო მეტი ყურადღება უნდა მივაქციო. რომელია ეს საუკეთესო მიდგომა მოთამაშეების განვითარებისთვის, რა უფრო მნიშვნელოვანია. როცა გადარჩენაზე თქვა გადარჩენაზე მუშაობა, შეიძლება სულ არ იყოს შენთვის ეს სწავლა იმ წუთას აქტუალური თვითგადარჩენა უფრო მნიშვნელოვანია. ამიტომ ზუსტად ეგ არის, როგორ დავგეგმოთ ეს ჩვენი სავარჯიშო ციკლი, რას მივაქციოთ ყურადღება. როგორ გამოვიჩინოთ ასევე თამაშის ინტელექტი, ეს ერთ-ერთი ყველაზე რთული პრობლემაა ჩვენს აქ გვაქვია თამაშო გარემოში. იმიტომ რომ ფიზიოზადება ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ფიზიოზადებაზე უფრო მეტად მნიშვნელოვანია მოთამაშების ტექნიკური და ტაქტიკური განვითარება, მაგრამ ხანდახან სამწუხაროდ ფიზიოზადება უფრო წინ იწევს ხოლმე რაღაც მიზეზების გამო, ვიდრე ის ორი ტაქტიკური და ტაქტიკური განვითარება, იმიტომ რომ ზოგს თქვა არა აქ იმის თავი რომ ამ ოთხ საკითხზე იმუშაოს, ან სხვა რაღაცები უფრო ჩრდილავს იმ რაღაც პორტემ. ხდება ხოლმე ხო? ხდება. ზუსტად ამიტომ ეს არის თქვა ეს ოქროს შუალედი სად არის, რა უფრო მნიშვნელოვანია, თქვა დღევანდელი კვერცხი თუ ხვალინდელი ქათამი, სად მივდივართ და რატომ. ასევე ათლეტების ფსიქოლოგიური განვითარება, ემოციების მართვა იქნება თუ გადაწყვეტილის მიღება და ასევე ათლეტის პიროვნული პროფილი. რა სიტუაციაშია ზოგი თქვა ფეთქებადი ტიპია და სულ ჯაჭღანებს, ზოგი პირიქით ძალიან ისეთი წყნარი და ფლეგმატური ტიპია, ამიტომ სად არის ზღვარი ამ ყველაფერში. მე როგორ დავგეგმოთ ეს ყველაფერი, რომ ათლეტი ყოველ ადამიანს თქვა მოამსახუროთ მეტნაკლები, რა ქვია, საშუალო შესაძლებლობებით, იმიტომ რომ თუ ყავს 30-ის განსხვავებული ტიპი 30-ივეს რაღაც განსხვავებული მოთხოვნები აქვს. აქედან გამომდინარე, რას ვითვალისწინებთ. ამისთვის იდეალური ვარიანტი არის ათლეტების პროფილირება, ანუ ათლეტების დეტალური გაწერა, რა მოთხოვნები გვაქვს თვითონ ამ მდგომარეობაში არიან, რა აქვს მინუსები, რა აქვს პლუსები, რაზე უნდა გავამახვილოთ უფრო მეტი ყურადღება, რამდენი აღდგენა გვჭირდება, რამდენი რეგენერაცია და ასე შემდეგ, იმისთვის რომ მეტნაკლებად შევძლოთ გუნდის სპეციფიკის ათვისება. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია სავარჯიშოების და თამაშების ბალანსი. თუ გვინდა რომ ადამიანს განუვითაროს სათამაშო ალღო, რა უფრო მოსახერხებელია, რის მეშვეობით შეიძლება განუვითაროს სათამაშო ალღო. სულ ვიძახით რომ გვაკლია სათამაშო ალღო, თქვა თამაშის კითხვა არ შეუძლიათ მოთამაშეებს, რა დოზით არ შეუძლია, რატო არ შეუძლიათ, მიზეზი რა არის? სახალისო ერთია, რამდენად აი თქვა მოთამაშეს მოვიდა პატარა, რამდენად ხშირად უწევს მათ ვარჯიშზე თამაშის თამაში, ან როგორი თამაშების თამაში უწევს.
რამდენად შეუძლია მას მე ამ თამაშებში ისწავლოს თამაშის კითხვა ან არ შეუძლია და მიზეზი რა არის? ვარჯიში არსებობს ეგრეთ წოდებული დრილების სახით, როცა ვაკეთებთ რაღაც გარკვეულ სავარჯიშოებს, რომელიც თქვა უფრო ორიენტირებულია ეგრეთ წოდებული სკილების განვითარებაზე და ნაკლებად თქვა მუშაობს უფრო ამ სათამაშო ალღოს განვითარებაზე, მაგრამ სათამაშო ალღოს განვითარება თუ გჭირდება რა არის ყველაზე კარგი ვარიანტი? ხშირი თამაში. ოღონდ თამაში უნდა იყოს გამიზნული, პროსტა თამაში რას მოგცემს? რას მოგცემს? ვარჯიში რომელიც თამაშთან ხო, უნდა იყოს გამიზნული თამაში, რომელიც სათამაშო ელემენტების დახვეწას შეუწყობს ხელს და არა მხოლოდ თამაშს. თქვა შეიძლება იყოს ის ინტეგრირებული. სულწიგნებში ესეთებია რა. რომ დაყოფეთ ვარჯიშს. ერთ-ერთი აუცილებლად უნდა იყოს საზრეარობაზე. ერთი უციცო და მაგას არც უის თამაში. საზრეარობაზე რას გულისხმობენ კონკრეტულად? აი რაღაცეებს დაწვრილების მიღებაზე. ხო ალბათ და დაწვრილების მიღება და მაგას არც უის თამაშიო რა. და რო ითამაშო და გოლი არ ექსაქტე. ეგ მაგისთვის კიდე წარგეობ სოთურა. ეხლა რა ვთქვი მე ზუსტად წერა თამაშისთვის არ უნდა ითამაშო, თამაში უნდა ითამაშო მიზნისთვის, რომ ის მიზნები რომელიც დაისახე ამ თამაშში, რამდენად მიაღწია და მიაღწია, მიზანი რა არის? გადაიტანა ხო თამაში. ხო ამოსავალი წერტილი უნდა იყოს ეს ყოველთვის ალბათ. და დავალება იყოს იმ ეგ არის ხო თუ გინდა თემატური სახელი და თემატური თამაში დავარქვა სახელად, იმიტომ რამდენად მიზნობრივია ის რასაც ვაკეთებ. იმიტომ რომ რაღაცა ჩავატარო ვარჯიშისთვის რისი მომცემია. ფიზიკისთვის ხო. ანუ იმ თამაშსაც რაღაც თავის მიზნები უნდა გქონდეს, რომ მივახციოთ იმას რაც ჩვენ გვინდა. ამიტომ კარგად უნდა გავწეროთ ეს ყველაფერიც. მე ასე მნიშვნელოვანია დაგეგმვა და თანამიმდევრობა. დროის რამდენ პროცენტს უცვლელთ ამ თითოეულ გარკვეულ კომპონენტს. იქნება ეს ტექნიკური თუ ფიზიკური მომზადება. თუ გვაქვს კვირაში, რა ვიცი, სამუშაო 10 საათი, ამ 10 საათში რომელი გადოზით გჭირდება, სად როდის რამდენი პრიორიტეტი უნდა განუცხადო ამ ყველაფერს. კი ბატონო, თუნდაც ერთ ვარჯიშს, სულ თუ გაქვს საათნახევარი, თუ შეგიჭამა, რა ვიცი, გახურებამ 40 წუთი და დაგჭირ. ბატონო, გააჩნია რა დროში ხარ? ეხლა შემოსულ ფიზიკა გქონდეს 80% იყოს ფიზიკა, იმიტომ რომ სეზონის დასაწყისია და მერე მცირდება. რა ვიცი, გააჩნია როგორი თამაში ქონდა წინ და მერე შემდეგი რა გაქვს. სეზონის შუაში რა. მე მაინტერესებს ერთი რამე და მე შეგიფიქრე. ბასტონ თამაში. ძალიან ბევრი კამათი თავს. მე მომწეს. ვარჯიში უნდა იყოს 100 წუთი. მაგრამ ვარჯიშამდე 20 წუთი და ვარჯიშის შემდეგ 20 წუთი აი სკილზებს რომ ვძახი ამ პატარა ელემენტებს ეგენი არ უნდა ითვლებოდეს ვარჯიში. რატო არ უნდა ითვლებოდეს? იმიტომ რომ ის არის დაბალი ინტენსივი. დექსტროვაში დამატებითი. აი რას ვძახიან ახლა სკილს ვძახის რომ ინდივიდუალური უნარები. ქართულად მაგას ვარჯიში არ თulis. არ ითვლება 100 წუთში. თემურება თქვენი მოსაზრება. იმ 100 წუთში რა შედის მაშინ? თქვენი აზრია. ხომ არ არსებობს წესი მაგას ვერ იხმობთ. წესი არ არსებობს. ავით იმ 100 წუთში რას გააკეთებ, იმას გააჩნია. რამდენად მაღალი ის იყო, წეღარ რაზე ვილაპარაკეთ ხო? რასაც ამბობთ. დატვირთვა როგორი არის მას? მაგიერი შეიძლება მაგას 1 საათს უწევთ დილას, 1 საათს ამბობს და 1 საათს შუადღეს. და პლუს კიდევ 2 საათს ვარჯიშობს, ხო? ისანია კენდა. არ არის მაგალითად ეგრე დაწერილი არ არის. რთულია მაგის თქმა, რა მდგომარეობაში ხარ, რა საჭიროებები გაქვს, მაგიდან გამოდიხარ ყველაფერზე. რაზე რომ აი ჩვენი ფიგურები არის. ისი საჭიროება გვაქვს? ერთხელ ვარჯიში. აი სიტყვაზე ისე ხო? ან როგორ არის, როგორც გაკვეთილია 40 წუთიანი. ასევე გონებასაც აქვს ეს ეგრე დაგურებაც და ჩემ თავზეც მაქვს ხა მე ესეთი მაქვს მასოს ვარჯიშობდი აი კარგი თემა გამახსენე მიდი 40 წუთში მაგალითად მე რაღაც მაგალითად მაგრამ ეს გადასწრებოდა მეორე საათი და ახალს უკვე ვეღარ ვიცი ვეძებოდა სტატისტიკას ჩვენებს რომ კი რასაკვირველია 40 წუთის მერე 1 საათის მერე ის კვლავ ისმენს, კვლავ შეიძლება სწორად შენიშნოს გაუმჯობესება, მაგრამ ის იმას არ ნიშნავს, რომ მეორე დრო მოვა. პირველი საათის 60 წუთი არ უნდა შეგებ, ვერ შეიძლება და შეიძლება ის მეორე 60 წუთი.
შეიძლება ვიდრე ყველა საკ როგორც აი მოცულობა, იმოცულობის მერე აი ეს ჩვენი კომფორტია, ჩვენების რომ მოდიახ და გააკეთე, კიდე ჩვენ ვართ ამ შემთხვევაში ყოფილები. ის თქვა და უცხოური მაგალითად რატო იმათი სივრცეები, ბაზა, მოწყობა აზრს ის ნებართია რომ დირექტივაში შორს ერთ რაღაცას უფრო ადროს უნდა იყოს შეიძლება იმ კაი, მარტივად გამოვიდეთ ადამიანის შესაძლებლობებიდან და ყველაფერს გაცემს პასუხს. უამრავი კვლევაა ჩატარებული და დავსკვნა ესეთი რომ ადამიანს ერთ საკითხზე შეუძლია კონცენტრირება 10 წუთი ტვინის მდგომარეობიდან გამომდინარე. თუ ბატონო? ვერ გავიგე. ორ საკითხზე კონცენტრაცია არ არსებობს. ტვინი ირთვება ერთიდან მეორეზე ამბრუნდება აქეთ. ეძახიან მაგას მულტიტასკინგ, ანუ მრავალ აქვია მას ამოცანაზე მუშაობა, მაგრამ ყველა ვარიანტში ტვინი ირთვება ან ერთი მხრიდან მეორეზე და იმას რაღაცა ნაკლებ ყურადღებას მოითხოვს, რაღაცა მეც. მაგრამ როცა რაღაცაზე მუშაობა, განსაკუთრებით ამ უნარების დახვეწაზე, 10 წუთი შეუძლია ტვინს რომ იყოს კონცენტრირებული რაღაცაზე. 10 წუთს მერე ტვინი ირთვება, ამიტომ შენ თუ გინდა რომ მერე კიდე გააგრძელოს კონცენტრაცია საკითხზე, ან საკითხში რაღაც განსხვავება უნდა შემოიტანო დეტალებში, ან გადავთო სხვა საკითხზე. თუ არ და ტვინი მერე კარგავს ეფექტური სწავლის უნარს. ტვინის მოცულობა ქვია, სწავლის გონების სწავლის და აღქმის ეს არის შეზღუდული სიტყვაზე არის ამხელა, შენ ამას თუ მალე გაავსებ ამ მოცულობას. მას ჭირდება დასვენება. მოტივი და განწყობილება რა არის? მოტივი და განწყობილება დამოწურვადია. ასაკურებია. თავისთავად. 10 წუთი არა, რა ვთქვით ემა? 10 წუთის მერე ამ თემა უნდა, აი მე ვზივარ პასიურად და გისმენ 1 საათი. 1 საათი შეიძლება ილაპარაკო და მე გავიტანო პირველი 5 წუთი და ნალაპარაკები აზრი, მეტი არაფერი, იმიტომ რომ ხო, იმიტომ რომ ტვინი ითიშება, რაც არ უნდა საინტერესო თემა იყოს, როცა ხარ პასიურ რეჟიმში, და არ ხარ ჩართული სწავლაში, ტვინი ითიშება. იგივეა ვარჯიშშიც. მინდა მუსიკოსები პრობლემები რომ გამაზე ვარჯიშობს 6 საათი. მაზოხისტები არის. იმიტომ რომ აი თუ აგია 1000 საათის წესი სწავლის, კიდევ თუ 1000 საათი უნდა იყოს. სად ვიოლინოს დამკვირვებლებზე გამოიკვლიეს და დაასკვნეს რომ ადამიანს ჭირდება 1000 საათი რომ რაღაც დონეს მიაღწიოს, მაგრამ ის არ არის უნივერსალური ყველა სახეობისთვის. სპორტსმენს შეიძლება სულად დაჭირდეს 1000 საათი რომ რაღაც მაღალ დონეზე ავიდეს. მაგრამ მარტივი ის არის რომ 10 წუთის მერე ან თემა უნდა შეცვალო, ან თემაში შემოიტანოს სხვა ვარიაცია ახალი. ამიტომ კვლევებმა აჩვენა რომ ეგრეთ წოდებული რანდომიზებული წვნა უფრო ეფექტურია ვიდრე ბლოკური წვნა. ბლოკური წვნა რას ნიშნავს? ერთ თემაზე მუშაობა 30-40 წუთი. 10 წუთის მერე ტვინი გადადის პასიურ რეჟიმში აღარ ხდება სწავლა. მაგრამ თუ აკეთებ შენ 10 წუთიან 4 დრილს, თქვა 4 სავარჯიშოს, უფრო ეფექტურია სწავლისთვის ვიდრე 40 წუთიანი ერთ და იგივეს კეთება. ამიტომ ან 10 წუთიანი ბლოკები და რაღაცა ერთ და იგივე თემაზე უყონთ. შინაარსის ცოტა შეცვლა რომ მოხდეს უკეთესად დასწავლა, თუ არა და თუ გამოვიდა 41 საათი, 40 წუთი 1 საათი ერთ და იგივე თემაზე მუშაობა, შეიძლება თქვა რომ ძალიან ფუჭად დახარჯე ის დრო, ძალიან დიდი დროის უდიდესი ნაწილი, იმიტომ რომ ადამიანმა ვერ წაიღო ის რაც მას სჭირდებოდა. უკაცრავად. ანუ დასკვნა რა არის? როცა რაღაცას გეგმავთ 1 საათი ვარჯიშის, ან 50 წუთის ვარჯიშის, ან საათნახევარი ვარჯიშის დროს რა ხდება იმაში, რამდენად ხარისხიანია ეს ჩვენი ვარჯიშები, რამდენად ეფექტურად ვიყენებთ ამ 1 საათს, ან ნახევარ საათს, ან 100 წუთით. კი ბატონო. საგიმარებაზე მეტილიზაცია კარგია, რა უბრალოდ ეს ფორმატი მაგის საშუალებას თუ მოიცავს, ვარჯიში სადაც შამპიონი დაახლოებით ხდება ვიდის და ჩვენ ჩემპიონატზე მოგებული. რას კონკრეტულად რას გულისხმობთ? რაღაცა როგორ ხდება ეს დაგეგმარება, პრაქტიკის მაგალითი საკითხო მოიცავს ფორმატი. ამ პრეზენტაციაში მაგაზე თქვა ბატონო შესულ შეტანი არ მაყვა, თუ ვინა ცალკე შეგვიძლია ვილაპარაკოთ. იმიტომ რომ უფრო ზოგადი იყო, იმიტომ რომ ეხლა საერთოდ ერთხელაც დაწერეთ, აი ესეთი კაი ახალგაზრდა ბიჭებია. მთელი წელიწადი დაყავეთ 4 წილად მე იცით როგორი ყოფა და დაწერეთ. რა? სულ ყველაფერი. მარტო ფიზიკა არა. სულ ვარჯიში, იმიტომ ტიერი რომ ჩამოვიდა 15 წლის და 20 წლის წინ გეუბნები. აჰა. რომ მოყვა ყველაფერი ამ ტიერი. რომ წავიდა მე დავჭიქი ჩვენ და ფიზიკა სამსაათნახევარი ვარჯიშს. და მე მეორე წელს ჩამოვიდა კითხე.
ეს ორვარჯიშია თქვენ ვარჯიშზე, ეგეც ვერ გავარკვიეთ. ეს ორვარჯიშია, ერთ ვარჯიშზე ხო მოვხდები. თქვენ დაამბობთ, ხო? ჯერ მაინც ვერ გავაკეთეთ, მაგრამ ეს მაინც ჩააგდეთ. ჩვენ ხო ყველანი ვარჯიშობ პირაში 5 დღე ერთი ვარჯიში, ხო? აი მაგისთვის უნდა იყოს დაწერილი ფიზიკური მომზადებაც, ტაქტიკურიც, ტექნიკურიც, თეორიული, როგორ გავაკეთოთ? აი როგორ შეიძლება ეს გაწერო 10 გუნდი ყავს უმაღლეს ლიგაში 10-ვეს აქვს სხვადასხვა მოთხოვნილებები. ზოგი ფიზიკაშია მაგარი, ზოგი იმაში ზოგია. მაგალითი იწერება საუკეთესოზე და მე დანარჩენად დიდად უყურებთ. ეს ყველაფერი არ არის მათემატიკა, ხო? 2x2 4 არ არის ყოველთვის. ხან 4-ია, ხან 5-ია, ხან 3 და ხან 9. გააჩნია 35 კაცთან რისი გამოძერწვა გინდა შენ და რა ვიცი. ძალიან პროფესიონალურად ესე და ჩვენ ამის უფლება არ გვაქვს, კი ბატონო. ეს შეიძლება ნაკრებს აქვს ჩვენსაც და გუნდებში არ გვაქვს ამის უფლება. კონკრეტული მიღწევები ჩვენ თან არის ხაზის გაიყავი სხვა და რაღაცა იმანის ფიზიკայի. იქ შეიძლება სპანუერის სპანაირი შეიძლება, კრაის სპანაირი შეიძლება, იმას სპანაირი. მაგის უფლება ჩვენ არ გვაქვს. კი, ეგრეა. აი კითხვა და რომელიც ეგის გამოჩნდა. ამის უამრავი ვარიანტი დაწერა შეიძლება, მაგრამ მარტო ფულმა შეიძლება იქ უფლებაში. ნუ ფული ერთ-ერთი ძალიან თავარი მიზეზია. თავარი არა. ერთ-ერთი არის, მაგრამ თავარი არა. სწორი მენეჯმენტი. ღირებულება სადღაც ფული. რას? მოტივს? ეგ გარეგანი მოტივაცია როცა გაქვთ, რომელიც ამოწურვად განწყობაო, მაგრამ ეს სოფლიო ფული რა ფულია? აი გავაგრძელოთ ის უწოდეს შევსწავლოთ ამ რაღაცებზე. როგორც ამ ვარჯიშების დაგეგმა არის ორი მოდელი არსებობს, ზემოდან ქვემოთ და ქვემოდან ზემოთ. ზემოდან ქვემოთ რას ამბობს, რომ ჯერ უნდა დაინახო ფართო დიდი სურათი და მე ამ დიდ სურათს ასაწყობად რა ისინი გვჭირდება დეტალები, რა მიზნები და რა სტრატეგიები გვინდა რომ მივახციოთ სასურველ პასუხს, ანუ თუ რას ვაკეთებ და რატომ ვაკეთებ, რომ დავინახო ეს შექმნა საერთო სურათი. მეორე მიდგომა აქვს ქვემოდან ზემოთ, ეხლა რისი გაკეთება მჭირდება და როგორ უნდა გადავჭრა ეს პრობლემა. ანუ ჩემი ამოსავალი მიზანი არის ამ წუთას წამოჭრილი პრობლემების გადაჭრა და არა თქვა საერთო ხედვა. ეს იმაზეა დამოკიდებული ჩვენ რა გვინდა. და ამისთვის მე ზუსტად არის ეგრეთებული მინიმალური ვარგისი პროგრამის შექმნა. ანუ მე რა მაქვს მინიმალური მოთხოვნები და როგორ გავართვა თავი. ანუ მე არ ვიტკიებ თავს ამ ყველაფერი დიდი სურათით, თქვათ დღეს რა მაქვს პრობლემა, რა ექნება ხვალდაზე გამეების მოგვარება. ანუ ეს უკვე იმაზეა თქვათ ვის რა გემოვნება აქვს და ისი გაკეთება უნდა. თორე საბოლოო ჯამში რა არის ყველაფერი. ეს არის საწნელი აზრები და პერსპექტივა რა გვაქვს, მე მოგროვებული ინფორმაციის მუდმივი ანალიზი. მე ამ ანალიზის შედეგად უკვე ჩვევითი სუბიექტური და ობიექტური მონიტორინგი, ანუ რა დავინახე, რა გავაკეთო და როგორ გავაკეთო, ეს ინფორმაცია მუშაობა და გვაძლევს წვნის მიმართულებას, საერთოდ წავიდეთ და მე გადაწყვეტილების მიღების საშუალებას. მომოსაც ახლა აღარ გინდათ გადავახტეთ. რა შეჭირდება დაგეგმა, ხო ძალიან მარტივია, იმიტომ რომ შეჭირდება ორგანიზებაში ხელს გვიწყობს ვარჯიშების ჩამოყალიბებაში და სამუშაო გეგმის დალაგებაში, მე რატომ ვაქცევთ ამ ყველაფერს ყურადღებას? რამდენად გქონიათ შემთხვევა რომ ისულ ხარ ვარჯიშზე და მზად არ ხარ ვარჯიშისთვის. ყოფილა ხო ეგეთ შემთხვევაში, მე რამდენად ეფექტურია ისეთი ჩატარებული ვარჯიში? თუ ვარჯიშს არ აქვს მიზანი, რაზე მუშაობ, მაშინ ისთვის აკეთებ. თუ არა გაწერილი გეგმა და რა გინდა. მაშინ რას ვაკეთებ, რისკენ მივდივართ, რატო ვარჯიშობ? მაშინ ზოგადად იმიტომ რომ ვარჯიში ჩავატაროთ თუ რაღაც გარკვეული გეგმა გვაქვს, რაც მიგვიყვას. რატო არ ხულა? გინდა, მაგრამ შეხედე რომ ის ვერ დამთავრდა. ამიტომ იმას ცოტა ადით. მე ამიტომ არის შეიძლება ერთ ვარჯიშზე ვერ გააკეთო, რაც 2-ზე, 3-ზე, მაგრამ 6-ზე უნდა გააკეთო. გააჩნია ვისთან მუშაობ და რას აკეთებ? ვისთან მუშაობ და რას აკეთებ? ო, აბა მაგაზე შენ რომ გონია და არ გამოდის რა. გადამატებასაც აქვს, მაგრამ მნიშვნელობა, იმიტომ რომ ერთ-ერთი ის არ მოშორდა, თეატრში სხვა რაღაცა κάνει. აი, მაშინ ზუსტად ერთი რაღაცა რა, ვარჯი, აი, როგორ განისაზღვრება ნასწავლობა, ვიღაცამ რაღაცა ისწავლა, როგორ განისაზღვრება?
ანუ ვარჯიშზე რაღაცის დროებითი გაუმჯობესება ნიშნავს, რომ ის ნასწავლია თუ არ არის ნასწავლი. როგორ საზღვრავენ ვიღაცამ რაღაცა ისწავლა თუ არა. კი ბატონო, თუ ვიღაცამ რაღაცა ისწავლა, როგორ ამარკვევენ ამას რა ტესტი არსებობს მაგისთვის. მაგაზე სავშიები წერე. სტატუსები არ ვიცი, მაგრამ ახაში უნდა გამოჩნდეს ზეწოლის დროს. კი ბატონო, მაგრამ ეგ არის ერთი ვარიანტი, მაგრამ ნასწავლის შემოწმების მეორე ვარიანტი რა არის? მარტივია ძალიან. 24-ან 48 საათის მერე ადამიანმა თუ შეეძლო ხო იმის გამეორება ისე როგორც შენასწავლე, ესე იგი მან ის რაღაც ისწავლა. მაგრამ შენ თუ ხო ვარჯიშზე რაღაც დაინახე პატარა გაუმჯობესება, მაგრამ შემდეგ ვარჯიშზე ის მან ვერ გააკეთა, იმიტომ რომ ესე იგი საბოლოო ჯამში თამაშზე მივდივარ, კი ბატონო. 24-დან 48 საათამდე. ხო, ამდენად გაუჩნდა. ეგ არის მე ერთია ისწავლა, მე როგორ გადაიყვანო ეს უკვე ავტომატურ ქცევაში. ამიტომ გამეორება რადგან ცოდნისედაა და ჭკვიანი ხალხი ამბობს, რომ ნურასოდეს ნუ ჩათვლი იმას, რომ შენ ვიღაცას რაღაცა ასწავლე, ის იმან ისწავლა. იმიტომ რომ შენ ჩათვალე რომ მას ასწავლე, მაგრამ შენ თუ ის ვერ დაინახე რომ იმან ისწავლე, მას არ უსწავლია, იმიტომ რომ ის ვერ აკეთებს ის იმას. ხო, ამიტომ ცოტა მანდარი რა არის ის, რაც მას სწავლებადობას გაუმჯობესებს რითი. თქვათ მე რაღაცა ჩავთვალე რომ მას ვასწავლე და მან ეს უნდა იცოდეს, არ ნიშნავს რომ ვიღაცას ეს ნასწავლი აქვს. თუ არ გამოჩნდა ის მის ნამოქმედარში. ამიტომ მაგარი მოთამაშეები ამბობენ, შენ ბევრს ასწავლე, მაგრამ მე ვისწავლე. კი ბატონო. იყო ეგეთი ძალიან ცნობილი მწვრთნელი ჯონ უდენი, კალათბურთის ერთ-ერთი ყველაზე მაგარ მწვრთნელად მიაჩნიათ, თოთ მაგას ჰქონდა ეგ რა ქვია. შენ ვიღაცას იარსწავლე, შენ უბრალოდ ხელს უწყო ის რაღაცა იმან თვითონ ისწავლოს, უბრალოდ უნდა მოაქცევს այդ გარემოში, რომ თვითონ აითვისოს, რომ მე რაც არ უნდა ეხლა გიჩინჩინო, რომ ეს ასეა, შენ თუ არ კაი თავისი აზრი არ აქვს. ო, როგორც გამოცა, მე მაგალითად ჩემო მასწავლებელმა მითხრა 40 წლის წინ აფეთვარენზე იყო იმათანაც მასწავლებელი. გამოცდაზე ნერვიულობდით, ხო ყველა. შემოვიდა და თქვა, ხებო რა განერვიულობ, შეიძლება მე უნდა ვინერვიულო რა გასწავლე, შეგუდა და და ეს ორი სამი სლაიდი დავჭო და მოვჩებით. ანუ რა არის ახლა მნიშვნელოვანი ამ დაგეგმაში, როცა ჩვენ რაღაცას გეგმავთ, ეს არის პირველი. რა გვინდა, მე რა მოთხოვნები გვაქვს და რა დოზით გავწეროთ ეს ჩვენი ოსტატობის განვითარება, ტექნიკური თუ ტაქტიკური ილეთები, მე ფიზიკური მომზადება რა დოზით გავწეროთ. ამისი ერთმანეთში შერწყმა როგორ მოვახდინოთ, იმიტომ რომ 4 ძალიან დიდი სფეროა, ეს არის ოსტატობის განვითარება, მე ფიზიკური განვითარება, ტაქტიკური განვითარება და ფსიქოლოგიური განვითარება. ეს 4 რაღაც არის გუნდური სპორტებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი. თუ ერთ-ერთი ამოვარდა შესაბამისად აისახება ეს ჩვენ შესრულებაზე, აქედან გამომდინარე, სავარჯიშო გეგმაში უნდა იყოს ასახული ეს ყველაფერი, რაც აქ წერია. ეს კურსულ წიგნებშიც ესე წერია. უცხოურს და ყველა სკეალავიც და თავარი არის საზრე სწრაფი აზროვნების განვითარება. კი ბატონო. სწრაფ აზროვნებაში იყოფა კიდე რაღაც ცალკეს. არიან სწრაფად მოაზროვნე, სწრაფად გამკეთებელი არიან, სწრაფად მოაზროვნე, ნელა გამკეთებელი არიან, ნელა მოაზროვნე, ნელა გამკეთებელი ტიპები. აი ამათი წამოწევა გვინდა რომ ყველა იყოს სწრაფად მოაზროვნე და სწრაფად გამკეთებელი, მაგრამ ამას მესი როგორ დაგეგმავ რომ მესი გამოძერწო და მესი სამწუხაროდ მილიონში ერთია. თემო მესი მილიონ გამოსნა. მესი მილიონ გამოსნა. აი მესი მილიონ გამოსნა. აბარა მესის ისტორია არის. მესი იყო აუტისტი ბავშვი იყო. 10 წლის. აუტისტი იყო. ავატო და რეჩხანსი თუ რაღაც ბარეროები ესპანეთის სტარტებში ის იყო ჩასული ბრაზილიაში. ჩამოვიდა და უთხრა დონეში. აი კონდეთ ეს სიმივიცეთო პრეპარატები რო გაიზარდოსო, კურსი მოუშალოთო და სულ რაღაცა $5,000 იღეს. და მესი დეგენერატია. უნდა ითამაშოს მაგალითად ესპანეთის სტარტებში. ესპანეთმა გავაკეთა უჯერ ადამიანი. ვარჯიშის ბოლომდე ვერ ამთავრებდა და ისეთი ამათხოვნა. ზურდი ამა 15 კურსია. აი, მოდი აღარ გავწეროთ ძალიან დავამთავროთ, უკვე ძალიან შორს წავალთ ამაზე. მოკლედ, რა უნდა გავითვალისწინოთ დაგეგმვის დროს, ეს არის.
შემდეგი რაღაცები. რა სიტუაცია გუნდში ათლეტების მდგომარეობა, ან ოჯახური მდგომარეობა, ან ისე მდგომარეობა, მე მოთამაშეების განვითარების ეტაპი და შესაძლებლობები კიდევ ეტაპზე ყავთ. ვისი მიღწევა გვინდა ვარჯიშში, იქნება ერთ ვარჯიშში, ერთ კვირაში ან ერთ თვეში. სეზონის რა დრო არის შეჯიბრის როგორი სახეა, რა რესურსები გვაქვს, იქნება ეს სამწუხაროდ მოთამაშეების თუ აღჭურვილობა, გარემო პირობები, ათლეტის მიდგომა, მოტივაციიდან დაწყებული, როგორი მიდგომა აქვს ათლეტის ვარჯიშზე, ტრამვები რა გვაქვს, სპეციფიური თამაშის მოთხოვნები რა გვაქვს, რამე რისკები თუ არის ამ რაღაცასაც ვაკეთებთ, ვარჯიშის შეცვლა თუ შეგვიძლია, იმიტომ რომ თუ რაღაცა ვერ სწავლობთ ან გაგვეწელა, როგორ შევცვალოთ რაღაცა, მე როგორ გავზამობ პროგრესის, საქვია, მოცულობა. მივდივარ წინ თუ არა. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, იმიტომ რომ ჩემ დაგეგმილი წნაში მე პროგრესირებ თუ არ პროგრესირებ, რისი უნდა გავზომო ეს ყველაფერი, საზომი ერთეული გამაქვს, იმიტომ რომ რაც გაზომვადია ის გაუმჯობესებადია, რაც გაზომვადია არის იმას მაშინ ვერ გაზომა, ვერ გაუმჯობესებ, იმიტომ რომ როგორ ავაჩქარო პროგრესი. ბატონო? როგორ ავაჩქარო პროგრესი. უამრავ რამეზე დამოკიდებული, რა ვიცი. როგორ შეხედავ რა ბაგაჟი აქვს და ვისთან მუშაობ. და მე გეგმა ბ. ინჟინერია სწავლობს უბრალოდ რა არის. ხო დაახლოებით ალბათ რა რესურსი აქვს, რაცა უნდა ეჩიჩინო ვიღაცას. მე უკვე საწნელი გეგმა რა უნდა გავითვალისწინოთ, რა გვაქვს ათლეტის განვითარებაში, რას ვაქცევთ ყურადღებას, სპორტის პროფილი როგორია, ანუ ეგრეთ წოდებული key performance indicators, ანუ შესრულების მთავარი ინდიკატორები რა არის, რას ვაქცევთ ყურადღებას, რის მიხედვით გავსჯით, რომ ვართ წარმატებულები თუ არა ამ ჩვენ სწავლაში, აი პროგრესის აჩქარებიდან გამომდინარე, რა უფრო მნიშვნელოვანია, რა არის ეს შესრულებაში გამსაზღვრელი ჩვენთვის და რას უნდა მიუახლოვდეთ და როგორ. მე ათლეტის პროფილიდან გამომდინარე, თქვა რა აქვს საჭირო მახასიათებლები, მიზნები რა გვაქვს, სპეციფიური იქნება თუ ზოგადი თუ დროში გაწერილი თუ ახლოვადიანი თუ გრძელვადიანი, მე საწნელი გეგმა როგორი გვაქვს, როგორ უნდა გადავლახოთ ეს საწნელი გეგმა და მონიტორინგი მე რამდენად ეფექტურად ვაკეთებთ იმას, რასაც ვაკეთებთ. მე თუნდაც იგივე სწავლიდან გამომდინარე, როგორ ეფექტურად ართმევს ვიღაცა სწავლას თავს, იმიტომ რომ ყველას ერთნაირი სწავლისთვის არა აქვს, ხო რა ქვია, უნარი იყოფა იქ. აუდიო, ვიზუალურ, კეთები და ასე შემდეგ, ანუ მე რაც არ უნდა ველაპარაკო ვიღაცას, ვისაც აქვია მოსმენით. ხო, ახმითი უნარია, აქვია მარტო მოსმენით არა აქვს და ჭირდება მას კეთება, მაშინ იმას უფრო მეტი დრო უნდა ავუთმო კეთებაში, ხა 30 კაცთან ყველა სხვადასხვა სპეციფიკა აქვს, აქედან გამომდინარე, რომელზე უფრო მეტი დრო უნდა გავამოხებოთ. საბოლოო ჯამში ეს მივიყვანს ისევ ამ რაღაცამდე, რა ქვია, წნის манипуляციაზე, საწნელი პროგრამის მაშინ ჩარტვაში, იმიტომ რომ რამდენი გვაქვს ვარჯიშის მოცულობა, ინტენსივობა, წნის სიხშირე რამდენია, ანუ რამდენი ვარჯიში გვაქვს კვირაში, გადატვირთვა როგორ ხდება, იმიტომ რომ ყველა ვარჯიში მაღალი ინტენსივობა იყოს. აგვერ ხება და საბოლოო ჯამში მივდივართ აღდგენაზე. თორე ბოლოს საბოლოო ჯამში უკვე მივდივართ ისევ ამ ჩვენ გეგმის გადმოთვლიდან, რამდენ ხნიანი გეგმა გვაქვს, რამდენ ხანს ვაკეთებთ და რა გვინდა. და საბოლოო ჯამში წლის დაყოფა ხდება ამ ფაზებად, გარდამავალ ფაზად, რაც წეგან ვილაპარაკე, როდის რამდენს ვისვენებთ და როდის ვიწყებთ ვარჯიშების დაწყებას. მერე მოსამზადებელი პერიოდი რამდენად უნდა გავწეროთ, თქვა როდის ხდება ფიზიკური ნერვების განვითარება, ოსტატობის დახვეწა და ტექნიკური განვითარება, როგორ შევარცხათ ესენი ერთმანეთში. მერე შეჯიბრის ფაზა როგორი გვაქვს, რა ეტაპზე გვჭირდება ამ შეჯიბრის ფაზაში ოსტატობის შენარჩუნება, ბატონო? 2 საათამდე დაგეგმილი ვარჯიში. ეს აი რომ მიდიხარ ვარჯიშსა და პროსტა ერთი ვარჯიში დაწერე, მეტი არაფერი და არ არის ჩაწერილი გეგმაში. თქვათ გეგმა გაწერილი ერთკვირიანი ან ერთთვიანი და იქიდან მე კონკრეტული ვარჯიში ხო ეს პროსტა დაწერე, იმიტომ რომ დღეს გადავაგორო დღევანდელი დღე თუ იმიტომ რომ გეგმით ამას მივყვები. და ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა, სადაც შესაძლებელია ვარჯიშმა სარკისებლად უნდა ასახოს თამაშის ან შეჯიბრის საჭიროებები. ეს როგორ გესწრაფვა? სადაც შესაძლებელია ვარჯიშმა სარკისებურად უნდა ასახოს თამაშის ან შეჯიბრის საჭიროებები. ანუ თამაშთან მაქსიმალურად მიმსგავსებული ვარჯიშების აუცილებლად რატომ არის საჭირო? რო გაჩვენოს ძალიან ხო, ვარ თუ არა მზად. მაგალითად, რამდენ მანძილს გადიან მოთამაშეები საშუალო თამაში? წუთში, მეტრი თუ გაიგეთ ეგეთი ტერმინი. წუთში ხო რამდენ მეტრს ფარავენ დაახლოებით თამაში. გააჩნია პოზიციას 4.5 კილომეტრიდან 7 კილომეტრამდე გააჩნია სათამაშო პოზიციას. გაყავი 30-ზე. 30-ზე პლატ ეგრე არ ყოფა, მაგრამ საშუალოდ დაახლოებით არის ჩემპიონატს გააჩნია. ჩვენ ჩემპიონატში არიან საშუალოდ 55-60 მეტრი არის საშუალო მანძილი. უფრო მაღალი დონის ჩემპიონატებში არის 60-დან 80 მეტრამდე. წუთში რამდენ მეტრს გადის ხო დაახლოებით და ვთქვათ ელიტარულ დონეზე არის ხო
არა, ჩვეულებრივად, აი გინდა სისწრაფე სიარული. სისწრაფით რამდენს გარბის? არა, ეგენი ცალკე ითვლება კიდე. ეგენი ცალკე ითვლება კიდე. წუთში რამდენმე წუთში რამდენმე ყველაფერი შედის მონტაჟში. ისიც მასალა თქვა, სხლანობის კრაიზე მეტად შეიძლება მოძრაობა ხდეს მოკლედები და სისწრაფე ხდეს. ეხლა მეტი. აი ეს რა 60 მეტრს გარბის წუთში. ხო, ახლა. კიდე გაიქცა, კიდე გადავიდა წუთში. ო, კაროჩე, მე რატომ იმიტომ რომ ელიტარულ დონეზე არის როცა გადიან მოთამაშეები წუთში 100, 120, 130 მეტრს. ანუ ჩვენ ჩემპიონატი დაახლოებით ორჯერ ნაკლები მას გადის, რა ქვია, ანზე. შესაბამისად. ჩვენ ჩემპიონატი ორჯერ ნაკლები. მოთამაშე თუ არ არის მზად. ესე იგი, ზუსტად წუთში 60 მეტრი ხო დაახლოებით. წუთში 60. მოთამაშე ერთი წუთი არ გუნდი. თამაში საშუალო. რა არის იმ 60 მეტრს? ისე უნდა გაიქცეს 180, 150 მეტრს. ორბიკი არა. ეგენი, ჩვენ ბატონო, ჩვენი ნაკრების ჩემპიონატზე რა არის? კი, ხვალ იქნება მაგაზე. ზალიკოს ჩვენ პარტიზანულ ზალიკოს. რაღაც საიტია, სადაც წერია ისეთ ფუტბოლის თამაშებში. პირველ ნომერში თქვა, რამდენჯერ არის გუნდი ასე მიცარათელი გაიქცა. პროგრამა, მაგას ითვლიან სტატისტიკურად ხო? აი მოსავალ შევეხებ. კაი, ბოლო სლაიდი და მოვჩეთ მაშინ. სეზონში როგორ შევინარჩუნოთ სასურველი ფორმა? 10 რაღაცა არის, ამას შევეხები და მოვჩეთ. 10 კრიტიკული სამწავლობის არის, აქვს ფილოსოფია 10. ნუ და ზოგიერთის აზრით 10-ია. დანარჩენი შეგვიძლია მეტი იყოს. პირველი არის საწნელი პროცესის ეფექტურობა, მოქმედითობა, რამდენად ეფექტურია ჩვენი საწნელი პროგრამა. მეორე არის რაც შეიძლება იყოს მარტივი, რო არ იყოს ძალიან რთული და ცოტა twin კაღინულებს. ცხოვრება ნამდვილად არ გავურთულდოთ, კი ბატონო. მესამე რა ძალა არის ყველაფრის საფუძველი, ამ გვჭირდება რაღაც საბაზო ძალა, რომელიც მე შეგვიძლია ჩვენ თავს გავართმოთ ყველაფერს. მერე მუდმივი გაუმჯობესება თუ შენარჩუნება. შენარჩუნება უმჯობესია იმუშაო გაუმჯობესებაზე, რომ შენარჩუნება მოგვარებად იყოს. შენ თუ გამოიკიდებ შენარჩუნებას, მე გეწება მოკლოსმა. შემდეგი ეცადოთ რომ შევინარჩუნოთ ეგრეთ წოდებული ბასრი პირი, ანუ რა იგულისხმება. შევინარჩუნოთ ჭრელი ხმალი რო გქონდეს ასე თქვა მთელი სეზონი, რომ იყოს ბასრი. ბატონო, გუნდი, ო, სულ გალესწრებს. ყველას მოთამაშეს და მწვრთნელს. ამიტომ გვჭირდება დისციპლინა, მიმართული მენტალური ძალისხმევა და მუდმივად ფოკუსი. რომ ვიყოთ ორიენტირებული საქმეზე, არ გაგვექცეს ჩვენი რაღაცეები, მე ვიყოთ ზღვარზე, ყოველთვის ვითამაშოთ ზღვარზე, ან ვიმუშაოთ ზღვარზე. აჰა, ხო, თავისთავად რო არ ჩამოვიდეთ, მაქსიმუმ ზღვარზე თუ ვახვედი, გაგერხება რაღაც დონეზე, მე გავწვდნოთ ათლეტები და არა ვავარჯიშოთ, ანუ რატო? იმიტომ რომ გავწაფოთ იმისთვის, ვისულას ვიზნოქვია მივდივარ და არა იმიტომ რომ ვავარჯიშოთ. მე ვარიაცია წვნაში რო არ ვაკეთოთ სულ ერთ და იგივე, გვჭირდება რაღაც სხვა წლავ ჩვენი წვნის სარწმუნოების ბლოკების შექმნა, ანუ გვჭირდება აუცილებლად განტვირთვის და დასვენების კვირა, რო არ გადაიღალოს ხალხი დამეტნავად და ბოლოს ძალის პოტენციალის გაზრდა. ანუ არ იგივე სტაგნაცია რო არ დაგვიწყოს, გვჭირდება ჩვენი ძალის მუდმივად ზრდა. ანუ მოკლედ იყო აი ეს რაც მინდოდა მეთქვა.